Ეხლა შემდეგი ეტაპი არის ვაკეთებთ ონლაინ ტესტირებას. ბავშვებს შეეძლო და ჩვენს წერილში ვთქვათ ეგეც იყო. თუ იქნება რაღაცა ბაზა კონკრეტული იყოს ისე ეგეც რა თქმა უნდა მნიშვნელობა ინიჭება იმას რომ თქვენ ყოველდღე უნდა იაროთ. და ყოველდღე იმიც არის თქვენ სერტიფიკატი. თუ თავიდან ბოლომდე დაივლის ამ კურსს. კარგად ბავშვებს. კარგად. საშნაო დავალებას ვინიშნავდით. იქნება 21 მე Eparchia rodisei, chiar și da. Eparchia. Sava Patriarcu, a geta, a cunda, a s-a hat sa ar tot cristianobis istoria sa hat tot el și da. Eba, America și gara geta, sva ne-ar vrea, cu euro biciades. Ideea, tu mă vezi o nebat? Ara, ideea ca e. Tu gadați cu tot, dar nu pare, nu te-am gătat. ვარიანტი, ასე ვთქვათ, გათვალისწინებული გაქვთ, ესე იგი ძალიან ადრე წამოსული, ეხლა ხან წამოსული მამა, პაპი. კი, ხუთთაობაზე, არა. ხუთთაობაზე ძალიან საინტერესოა. ფუკეთი, პერეიდან ცენტრ მოგვეცო, ამიტომ ესეც ყველაფერი. მე ერთი კითხვა მაქვს გაჩენილი ამაში დაკავშირებით. თუ არის გაიოლებული საქართველოს მოქალაქეობის მიღება იმ პირთათვის, რომლებიც ან არ ყოფილან არასდროს, ხომ უცხოელი ვისაც უნდა მიიღონ საქართველოს მოქალაქეობა. დამარტივებული რა გიქნათ, მაგრამ ვისაც ექნება ეს სტატუსი უკვე და სახელმწიფო გადაწყვიტავს მის წესმას მოქალაქეობა, თუმცა მინდომა ტარიფებში იქნება შეგავალი. ანუ საზღვარგარეთ ცხოვრების თანამემამულე საქართველოს მოქალაქეობას ბევრად უფრო იაფად მიიღებს, ვიდრე ფრანჩინე. მაგაზეც, მაგაში ხარს უსვავთ იმას, რომ
Ara, am desigur.